ზუგდიდის რაიონულმა სასამართლომ რევას ხულორდავა 7 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. სენაკი საკრებულოს წევრს ირაკლი ალასანიას თანაპარტიელს მოსამართლე დავით კეკენაძემ ბრალი განზრახულობის მცდელობაში დასდო დაცვის მხარის შეფასებით. ხულორდავა პოლიტიკური პატიმარია და ის შემთხვევის ადგილას საერთოდ არ იმყოფებოდა. ხულორდავას ახლობლები დამნეშავედ ვინმე თემურ ლუტიძეს ასახელებენ, რომლის დაკითხვასაც დაცვის მხარე 6 თვის განმავლობაში უშედეგოდ ითხოვდა. გაუნძებელმა პროკურორმა სასამართლო მიიცის, რომ რევას ხულორდავა არათუ დამნაშავე არ იყო და მისი ქცევის შეფასება საერთოდ იქ არ ყოფილა, მაგრამ იზოლებული ხდებიან დაემორჩილონ ასეთ უსამართლო პოლიტიკურ ნებას და გამოიტანონ გაუმტყუნებელი განაჩენი და ადამიანს დააბრალონ კვლელობის მცდელობა. თემური ლუტიძე არის ეს ადამიანი, სენაკში ცხოვრობს თბილისის ქუჩაზე. მე მისი მეზობლები მოვიდნენ ჩემთან და მითხეს, ვაი მე ეს რა გავიგეთ, რომ თურმე ჩვენი მეზობლის გაკეთებული ყოფა ეს ადამიანი ხა იმალება რუსეთშია. ეს განაჩენი სწორედ უკავშირდება მის პოლიტიკურ საქმიანობას და არა რეალურად ჩადენილ აქტს, რომლის ჩამდერიც ასევე მთელმა სენაკმა იცის და რომელიც ნამდვილად არ არის რევას ხულორდავა და ესეც ცნობილია კარგად. მიუხედავად ამისა, სასამართლომ მიიღო ეს გადაწყვეტილება ბუნებრივია პროკურატურის შარვით და მასთან შეთანხმებით.